დღეს არის ჩემი ლექსების კითხვა სამამო ერთი თვის წინ იყო წიგნის პრეზენტაცია სულ ერთი თვის არის წიგნი რაც ახალი წიგნი ქვია კონსპექტური მითოლოგია და ამ წიგნიდან წავიკითხავ დღეს ლექსებს რომ ნამდვილი პოეტები ხშირად სიმედი სამამსოდიანა მომავალშიც არაერთხელ ეწრება კაფე ქარავანს კორპუსებს დინჯად დაუწყვიათ ზორბატორები ბენზინს დილის ნამს შარდის წვეთებს იშრებს გაზონი ლაბირინთია გასავლელი არ გატან გორგალს არ გაჩენილი ჩვენი ბავშვის ნარენა დოვი ჯირითის Ianas lexebi, mă bucur, orientațiunea ta traumașii, ert-erti, cuela se gamurceuli, poezia, gamurceuli, imitațiuni, sargaulbis, grecia de bol, ambolos, odidan gada, metaforeps.